სავსე მთვარეობა მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშანში არ არის სასურველი ამ პერიოდში გადაჭარბება, გაზვიადება, კომუნიკაციების გადაძაბვა, პირიქით, აქ უფრო თავისუფალი, უფრო საინტერესო და მრავალფეროვანი უნდა გახადოთ თქვენი ურთიერთობები ყველა დონეზე, როგორც საქმიანი, ასევე პირადი კუთხით. თქვენი ამბიციები, თქვენი სურვილები უფრო მეტად დახარჯეთ მოგზაურობაში, უცხოელ პარტნიორებთან თანამშრომლობასთან და თვალსაწიერის გაფართოებასა და თქვენი ავტორიტეტის მოპოვებაში. ამ პერიოდში ახალი საქმეების დაწყება არ არის სასურველი, უფრო კარგია დაწყებული საქმეების მოსაგვარებლად და დასამთავრებლად და თქვენ და სასიკეთოდ გამოყენებისთვის. ძალიან კარგ შესაძლებლობებს და შანსებს მოგცემთ, როგორების არიან ცეცხლისა და ჰაერის ნიშნები, ესენი არიან ვერძები, ტყუპები, ლომები, სასწორები, მშვილდოსნები და ასევე მერწყულები.